later, because it raised to our close cooperation with NATO. You talk about the main such institutional. Დღეს ჰქონდათ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან. მათ აგვითქვეს სრული მხარდაჭერა იმ კურსის გატარებაში, რასაც ჰქვია ნატოში ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია, ევროკავშირში ინტეგრაცია. ჩვენ გავაგრძელებთ ორმხრივ თანამშრომლობას ცალკეულ ქვეყნებთან და განსაკუთრებული ინტერესი გამოხატეს ასევე იმის მიმართ, რომ ჩვენ ახლო მომავალში ქმნით ახალ სტრატეგიას შემდგომი 4 წლისთვის და მათი მზადყოფნა, რომ ექსპერტები, მათ შორის სამხედრო ატაშეები, რომელიც აქ არიან წარმოდგენილები, აქტიურად იყვნენ ჩართულები, ასე რომ როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ისე ცალკეული ქვეყნების ექსპერტებთან ჩვენ ძალიან მჭიდროდ ვითანამშრომლებთ შემდეგი დღეების განმავლობაში, რათა ჩამოვაყალიბოთ ერთიანი სტრატეგია თავდაცვის უნარიანობის ამაღლების მიზნით. ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა ახალ მინისტრთან, ბატონ იზორიასთან და მის მოადგილესთან. კარგი უწყების ახალ ხელმძღვანელთან შეხვედრა, რადგან ამას საშუალება მოგვწო არამხოლოდ მიგველოცა მისთვის ახალი თანამდებობა, არამედ მინისტრისგან პირადად მოგესმინა სამომავლო გეგმები და მიდგომები. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო მუშაობას იწყებს ახალ სტრატეგიაზე, არამხოლოდ საქართველოს სახელმწიფო უწყებებთან კონსულტაციების, არამედ საერთაშორისო საზოგადოების, საქართველოს უცხოელი მეგობრებისა და პარტნიორების დახმარებით. ასე რომ ველით საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობა სამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში. ვფიქრობ, ეს ერთობლივი მუშაობის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. რაც შეეხება თურქულ მხარეს, ჩვენ დავარწმუნეთ მინისტრი, რომ ქვეყნებს შორის თანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება როგორც ორმხრივ ფორმატში, ასევე ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში. თურქეთი საქართველოს ნატოში ინტეგრაციის დიდი მხარდამჭერია, ამ მხარდაჭერას ისევ გავაგრძელებთ. ძალიან კარგი იყო მინისტრისგან გზავნილის მოსმენა, რომ საქართველოს მთავარი მისწრაფება ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებაა. ბოლოს მინდა აღნიშნო, რომ შეხვედრა ნამდვილად ნაყოფიერი იყო.